ვაგრძელებ ფულის შოვნას ჯეტია 5 და მოგეთ რა ბიჭებო, ჩვენი ბოსი გელოდებათ რეჩმის ტერიტორიაზე. ითოდეთ ბიჭო. თქვენ ბოსმა რამე რომ მიქაროს, გადაგდო მთელ გეტოს. აუ ბიჭო, მიდი რა. მოკლედ ეხლა მწვანეებთან წამოვიდით სალაპარაკო და როგორც ისიც ჩვენ გვინდა მთლიანი ქალაქის აღება რა. ამიტომ მეგობრებო, ვისაც გსურთ ჩამოვერთეთ Black Mamba-ს. ბოლო ჰუდებია დარჩენილი. ეხლავე შეიძინეთ ვისაც გინდათ. ამიტომ ვისაც გინდათ რომ ჩამოვერთეთ Black Mamba-ს, აუცილებლად გადადით აღწერაში აპენულ პირველივე ლინკს და შეიძინეთ ჩვენი მერჩი. აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, ქეისები, ჭიქები, პაზლი, მაუსპადები და ემატა სხვათა შორის და ბარაძე დასაკრავები. მაგალითად თუ გსურთ მაისური, აჭერთ მაისურს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად Black Mamba, ბებო როგორა, Black Mamba Money და ასე შემდეგ. ნუ დიზაინერს მე თქვენ თვითონ ნახავთ რა. ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს და რავი ხლა Black Mamba-ის ფერი რა თქმა უნდა შავი. ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და შემდეგ მიყვებით ინსტრუქციას და გახდებით მალე Black Mamba-ის წევრები. ანალოგიურად ვიქცევით ჰუდებზეც, რა თქმა უნდა ქეისებზეც და ჭიქებზეც, ხო და მოკლედ იჩქარეთ. ეს ეხლა რაც არის სტიკლებზე, ყველაფერი არის ბოლო მოდელები და შემდეგ უკვე ჩვენი მერჩი ცოტა ხნით გაუქმდება, ხო და ყველას გისურვებ წარმატებებს. არაც არა გაუქმდება, ბებო როგორა უნდა იყიდოს ხალხო კიდე. დაიცადე, მერე მოვიფიქრებთ რაღაცას რა. ნუ ყოველ შემთხვევაში ეხლა მოვასწარით რაც არის ეგ. გელოდებათ ბოსი, გელოდებათ. კაი, დაჯექით ბიჭებო და მივიდით ერთი აბა მაგა ტერიტორიაზე. ნახოთ ერთი რა შემოგთავაზებენ. ნუ ჩვენ ეხლა რას ვთავაზობთ და მფარველობას, რა თქმა უნდა, იქ ყველა კაი მანქანით ივლის, ყველა კარგად იცხოვრებს, ფული ექნება ძმაო და არაფერი არ მოვაკლებთ. სანაცვლოდ კი ყველა ჩვენზე იმუშავებს. კაია ძმა, უნდა აწყობდეთ ეხლა წესი, თორე ხო შეღებე აგერ მაკდონალდსის ფული არ აქვს. ბურგერის იმაში იყო წეღან და ის ლარიანი ხო არა გაქვს ვიღაცას თხოვდატო. აქ რა არის? Welcome back. აქ ვეჭველი Black Mamba უნდა ეწეროს. მოვიდეთ სათავეში და ყველაფერი გადაკეთდება რა თქმა უნდა. დავაი, შევედით გეტოზე და აი წინ არის ეგერ მაგათი ბოსი კაკრას, აი აგერ. ძლივს არ შევხვდი ამ ტიპს. ვინა ბიჭო ამათი ბოსი ესა? ეს არის ეს ზუსტად ის არის ბოსი, ვისაც ვერ იფიქრებ და ოხ, როგორ ახართ ბატონებო? კარგად, კარგად. თქვენ ხართ სრული შემოადგენლობით? ვახ, სიჯი დაბრუნებულა. ჰა. პირველი კაცი არ რომელმაც მიცნო. შესრულ ხარ, მაგრამ სიჯის როგორ ვერ ვიცნობ. მოკლედ ბიჭებო, როგორც გავიგე თქვენ გინდათ ჩვენი ტერიტორია რა. ნუ არა მარტო თქვენი მთლიანი გეტო რა. მხოლოდ გეტო? შენ ვიხარ ჩემი ძმა. საჭკა, ვათად ერთი წამი რა. საჭკა, გაჩერდი რა ორი წუთი რა, ვლაპარაკობთ ხალხი. შო რას ხო? რას ხო და არ უნდა მაგას ახლა წაგადე თავში წესიად მელაპარაკე. ბოს ეხლა გეყოს. ძალიან კაი ბოსმაც იცის ეხლა როგორ უნდა ელაპარაკოს თავისმა საჭკამ. კაი, პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ რა ბიჭებო, მოკლედ რას გთავაზობთ ჩვენ? ერთ წამი სიჯი დაველაპარაკები რა. ერთი კაცი მელაპარაკობს რა ხდება კაცო? მოკლედ აწვარტი რა ჩემო ძმო. შენ ნუ ეხა ბოსი აღარ იქნები, რა თქმა უნდა, ესე ბოსი ვერ ეყოლება ვერც-ერთ ბანდას. ნუ კი, როგორ არა იქნები, მამეტ რამეც მაგარი ვარ, მე ამათი ბოსი რა ჯანდაბად მინდა რომ ვიყო რა, პროსტა ჩემზე იმუშავებთ რა, შენთან მექნება საქმე, რაღაცა პატარა იქნება, შენ დაგერეკავ ხა საერთოდ ყველას მობილიზაციას ხო არ გავაკეთებ. შენ რასაც აქამდე აკეთებდი, გააკეთებ მაგას, უბრალოდ ჩემი ნემართვის გარეშე ვერაფერს რა. გასაგებია. თანხის თემა? თანხის თემას რაც შეეხება ძმაო, რაღაცები დაგჭირდებათ, ინფრასტრუქტურა, მაღაზიები, რაღაც ყველაფერს მივხედავთ. პარალელურად, რავი, აქ ეხა შენობები რამე ავარიული თუ ახალ რაღაც სანამდე უნდა იყოს ძმაო ეს გეტო ვირთხების სახლიტო. ო ძმაო ვირთხებს მიაქვს დაგაურობა ეს ანა გვე და რა ვიცი მე და შევავლებთ ხელს რა. საინტერესო წინადადება მოფიქრება გვმართებს. ოჯახებს უნდა დაველაპარაკოთ. აქ მარტო ჩვენ ხო არა ვართ. 1000 ხალხი არის. მე რო ამათი ბოსი ვარ, მერე რა. მაგათი აზრით უნდა გავითვალისწინო, ჩემი ოჯახის წევრები არიან. ქალები, ბავშვები, 1000 ვიღაც ცხოვრობს. ხო და ძმაო ქალები და ბავშვები რო ცხოვრობთ მაგ პონჩი სიმშვიდეს კვირდებით ჩვენ რა. აი მენა ეს საარჩევნო დაპირებას ავით ვლაპარაკობთო, აი ვერ ვხედავთ ვინ ხარ, რა ხალხი ვართ? აღარ უნდა ძმაო ამას დაფიქრება. ხელი ჩამოვართვათ და აქაურობა აღორძინდება. რო დაინახავენ სხვები რომ მწვანე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბანდა ჩვენთან არის და ამას ფარველობთ, სხვებსაც მოაუნდებათ მერე ჩვენთან გადმოსვლა. ეგერი ასამის ფერებს დაველაპარაკებით, ეგერის ეგერეს. პარალელურად ჩვენ გვინდა რომ თქვენს ბანდას რეალური სახელები დავარღვევთ, კრიპსები, აზტეკა, რაც რეალურად არის. არ მოგბეზდათ ეს ფამილიარები და რაღაცა. დასაფიქრებელია ზუსტად ეგეც. ანუ ჩვენ ჩვენს იდენტობას დავკარგავთ. ნუ თქვენს იდენტობას ხომ მთელი გეტო Black Mamba იქნება რა. მარტო გეტო? მთელი ქალაქი რა, ვინც ესე ქუჩაში ცხოვრობს, ხო ხვდები ხა. გასაგებია. მოკლედ ფრანკლინ, რო მომეც 50% ვიცი უკვე პასუხი. მეორე 50-ს ხალხთან გავული რა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი. უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს და მიიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. მედი მოვიფიქრეთ, არ იჩქაროთ, მაგრამ დაფიქრდით რა. აი ეს ძაღლები ესე რო დადიან, ამას ბავ საჭმელი არ უნდა. მოდი ძაღლო მოკეფერო. ვა. აი ხო ხედავთ, ამასაც უნდათ რომ Black Mamba მოვიდეს აქ სათავეში რა. მერე რო რამე დიქტატორობა მოგინდეთ? ვის ბიჭო, ჩვენ აქ რამ ხელა ოჯახი ვართო, მარტო სიჯის გამო 100 მილიონი გვაქვს გადახდელი. 100 მილიონი იცი რამდენი თვალით გაქნა ნახი? 100 მილიონი ბევრია. ხო და ბევრი როა, მოიფიქრეთ და დამირეკეთ რა ხვალამდე. დროებით. წამა ბიჭებო დაჯექით რა, ესენი მოიფიქრებენ უეჭველი კის კუტყვიან რა და აქ ნახეთ თუ არა ვაღორძინოთ მწვანეები. ესე არ ჭობია ბიჭოს უჩხუბს და დავიდა რა, ბას ამათან ხო სულ რაღაც პორა ქონდა და მოკლედ რა. წამოვლენ ვითომ. რას ქვია არ წამოვლენ, სხვა რა გზა აქვთ თო. კარგად აბა. დავაი დროებით. წავედით ახლა ჩვენ Maze Bank-ის ოფისში ვართ მისასვლელები. Maze Bank-ის შენობაში მაქვს რა ვიცი მან ოფისი რა, ვიღაც არის დაინტერესებული ჩვენი ნახატებით და რაღაცეებით. ნუ თვითფრინავის ტვირთით რა ხო ხვდებით. წინა ვიდეოში ის მიშეხვდო. აი მაგის მისამართი ძმაო გასაგები ვარ. ეგ ბავშვია ბიჭო, მაგას უკან ვიღაცა ეყოლება. ერთ უნდა გავიგოთ ის ვინ იყო რა, აი რო აგვიტიხა ბიჭოთი ლაპარაკი. ოპა პოლიცია. გადი ძმა, არ გვინდა ჩვენ პრობლემები, არ გვინდა, აქ დაგგზავს პრობლემა თო. Maze Bank-ში? წავედით ახლა პირდაპირ Maze Bank-ში და ერთი ვნახოთ იმ კაცს რა ფასში უნდა შევუთანხმდეთ. მერე აქ რამოდენიმე გარაჟის იდეა მაქვს. ნუ მოკლედ რა ძალიან სერიოზულად იხუდება ყველაფერი, მთელი ქვეყანა უნდა გადავაკეთოთ რა ძმაო რა. ამოვიდა უკვე ეს ყელში სროლები და რაღაცეები და მალე ნახეთ აქ რა მაგარი სიტუაციები იქნება და მოასწარეთ Black Mamba-ში შემოსვლა და შეიძინეთ ჩვენი მერჩი. ჯერჯერობით Black Mamba-ში დაახლოებით 800 კაცი, აღარ დაობ 800 ადამიანი მოძრაობს ჩვენი ჰუდით ქუჩაში. ვახ, მარტო ჰუდით არა ეხლა, მაისური შედის რა მაგაში. ჭიგავისაც აქ, ეგეც Black Mamba-ელია, ბართის დასაკავებისაც აქ. ეგეც Black Mamba-ელია, ყველა Black Mamba-ელია, ვისაც ჩვენი მერჩი აქვს. და მალე მეგობრებო დაემატება Black Mamba-ის სასკოლო ჩანჩი. ფუფ, ჩანჩები კი არა, ჩანთები. აი ეგ იქნება ყველაზე მაგარი ძმო და მობილიზაცია გააკეთეთ მაგაზე. გააჩერე ბიჭო მოძრაობა. დასიგნა რა, გაუჩერე. კაი ბიჭო, გაჩერდი სიგნალზე მე როდეს მერე ვეკიდებით ხალხს, ეგ არის შევაჩეროთ აქ და რამე წესიერი მანქანა გვინდა რა. რა სერჩია Mercedes? რა ვიცი, ცხვირი ამას არ აქვს, ფარი ამას არ აქვს, არაფერი ამას არ აქვს. მერე მაგას აქვს მუღამი. რა მაგას აქვს ბიჭო მუღამი, წამოდი აქეთ Rolls-Royce-ები და რაღაცეები გვინდა. დავაი ავედით აბა ერთი ოფისში. ოუ, ძერს კი ოფისია ნახე. მე სად შეაჭრა იმან ეგრევე ჩემი. გამარჯობათ. გამარჯობათ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? აი აქ დაგვიბარეს რაღაც უძრავი ქონების შესყიდვის თემაზე რა, უბრალოდ მოძრავის. დიახ, უფროსი გვერდზე გევლდებათ კაბინეტში. მადლობთ, აი ძმა, ოფისი მესმის დივანი ყავს ტიპს. როგორც ჩანს ის კაცი არის ეგ. ბიჭო, ხო იცი ყურადღებით. მაგას მასწავლი. გამარჯობათ. გამარჯობა ძმაო, გამარჯობა. ჩვენ გვინდა რა მოკლედ თქვენი ქონება რა. თქვენ გინდათ ჩვენი ქონება რა. ძალიან სერიოზული განაცხადია. ვისე ლაპარაკები პატარა კაცი, იცი? პატარა კაცი სად ხარ ძმაო ამოსული ვერ ხედავ? რაღაცა ხის ოფისში ამოგვიყვანებ, ხედავ ამას, მაგრამ რა რას მეუნები მაგის შენ სტატუსს უსვავს ეს ხას თუ რას აკეთებს? რა გინდა ვერ გავიგე. არ იცი რა განცხადებაზე რეკავ და ვისთან რეკავ? აუ დავიღალეთ კი სადით რა. ერთი წამით ბატონი იური არის მოკლედ ჩემი დაცვის ყოფი, მე ვარ მისი ფინანსური მრჩეველი. როგორც ჩვენ წავეკითხეთ ბაზარზე დადებული განცხადებიდან გამომდინარე, კიდე ნახატებს ქროებს, რომლებიც არის დაახლოებით 700, არა, 650 მილიონის ღირებულების, არა? დიახ, პლუს მინუს 650 მილიონი რა. მერე ძმაო დაგვიკელი ცოტა. ბიჭო, არაზე არა ხარ, არაფრის არ ლაპარაკე, ეგ არის განათლებული კაცი, რა რისკს ყავს ეს ფინანსური მრჩეველი. კაი, ვახტანგ რა ვქნათ? ვახტანგ. ვახ, ჩემი სასაცილოდებია რა. მოკლედ, ჩვენ მზად ვართ შევიძინოთ თქვენი ქონება. თავში თვითმფრინავით, ხო ეხა თვითმფრინავი ეღირება, ეხა ფული ხო იცი, არ გვაქვს, მაგრამ უნდა გადავიყვანოთ მაინც სხვა ქვეყანაში. 600,000 დოლარი. კი არა, 600 მილიონი დოლარი, მეც მაგარი ვარ. 600 მილიონი დოლარი. ბიჭო, რა მხელა ფული გავწიეთ აზი ხარ ავგუსტინის კონსულიდან ჩემი. ცოტა რო ვივაჭროთ. ეტოქში 650-ად გაგატანთ თვითმფრინავიანად რა. არა, 650-იც ვერ ეხა. თვითონ ერთ თვითმფრინავი დაახლოებით ერთი 80 მილიონი მაინც ღირს ეხა ვიყიდით, დიდი ამბავი ეგეთ თვითმფრინავს 80 მილიონად რა. რა 80 ძმაო 100 გვაქვს გადახდილი. ნუ გო მართალია. ბიჭო, გაჩერდი ერთი წამი ალაპარაკე რა კაცი რა, ხო ხედავ, რისთვის აიყვანე ეს მრჩეველი? ნუ გო ვიყიდოთ. მოკლედ რა. 650 მილიონს ჩვენ ვერ გადავიხდით. 50 მილიონი მაინც ბევრი ახლა გინდა არ გინდა. 600 მილიონს გადავიხდით ეხლავე კრიპტოვალუტაზე კი რიცხავთ მაგთან ხაზს, ხელს ვართმევთ და კარგად ბრძანდებოდეთ რა. ეხლა ესეთი ტვირთის რო შემოწმები არ მოსულა. თუ იქ ვიღაცა რაღაც სიტყვება, კი ხვდებით მერე როგორ ვაზღვივინებთ პასუხს. რაღაცა ძალიან სერიოზული განცხადება, ჯერ ესეთ Black Mamba არასდროს არ იტყუება, მაგრამ ბრახტა მოვიტყუთ მე რა შვებით? ტვინს ვასხმევინებ. შენ ძმა დიდი რა ვიცი რა, შამპანიურს გაასხმევინო ქაფი თორე მაგ შეხედულობით, რავი, არ ამგონია ვინმე ტვინი გაასხმევინო. მოკლედ არ გვინდა გესაუბარი. გენდობით, გირიცხავთ ეხლა ანგარიშზე თანხას, კარგად ბრძანდებოდეთ, გაწყობთ? აი გაწყობს 600 მილიონი ჩარიცხეთ აი ამ კრიპტო ანგარიშზე რა. ხო არ ვინანებ. არა, იქ ოქრო არის, იქ ნახატები აქვთ, იმას ნახატებს პარაში ჩავიტან. გავასამაგებთ მაგ ფულს. ზუსტად მაგას ვიძახი, მაგ ფულის გასამაგება და გავოთხმაგება შეიძლება, როცა ჩვენ მაგის თავი არ აგვაქვს, ახლა რა ბიზნესები და რაღაცები გვაინტერესებს. კარგი, ჩავრიცხოთ მაშინ. ძალიან კარგი ბიჭებო, ესე არ ჯობია, შევთანხმდეთ აგე. ესე ამ ოფისს ხო არ მოკიდით. ეს ოფისი არ იყიდება. ყველაფერი იყიდება, კაცო, შენ ფული თქვი, თორე არა, ბატონო, დამავიტო თქვენი სახელი. როგორც ფინანსური მრჩეველი, დიახ, სწორ ბრძანებთ, ყველაფერი იყიდება, ოღონდ ფული თქვით. და პლუს 600 მილიონი ჩვენს ანგარიშზე თითქმის ნახევარ მილიარდზე მეტი მოხსენით ეხლათო და 916 მილიონი გვაქვს. რა, ანუ რას ახლა 80 მილიონი დაგვიცა და თითქმის 84 მილიონი და 1 მილიარდს ვაგროვ და ეპიზოდები სრულდება? რა ეპიზოდების მე უნდა გავქრეთ? აი მაგას მომხალხი და წერს კომენტარებში რა ვქნათ. კარგად დანდებოდეთ რა. თვითფრინავი აეროპორტში აყენე აქ იცით ლოკაცია? ყველა ლოკაცია ვიცით. ხო და კარგად იყავით. კარგად დანდებოდეთ. მშვენიერი გარიგება იყო. მშვენიერი იყო, აფა რა იყო, დავაი წავედით. ესეც ესე რა. ზოგიჭირი მარგებელიაო ისე რა გინდა. ავგუსტინი გავაქრეთ და მისი კუნძულის ხელში ჩავიგდით და პლუს კუნძულთან ერთად ამ ხელა თანხას წამოვიღეთ რა. ყა დაურჩები, ანუ მულტიმილიონერები ვართ ბიჭო. თითქმის მილიარდს ფლობს ბიჭო უკვე Black Mamba, ხვდებით თქვენ რამ ხელა მასშტაბებზე გვაქვს საქმე? ზაღო, ძმაო, კუნძული ჩვენია, გეტო თითქმის ჩვენია. ქალაქსაც მივხედავთ რა. მაგრამ ქალაქს რომ მივხედავთ, ცოტა იმიჯი გვინდა რა, იქ ხო ხვდებით პოლიტიკა რაღაც ხო არ მივაქციოთ ყურადღება. ყველაფერი საინტერესოა, ქალაქს ისე ვერ მივხედავთ, ხო იცი, 1000 ბობოლა ადამიანია და ბობოლომ გამახსენა, ჩემი გამდაცევლები უნდა ვიპოვო და შორი უნდა ვიძიო. აი მაგას იჯი ერთად ვიზავთ. დავაი წავედით. ეხლა აქედან უნდა წავიდე, ერთი გარაჟი უნდა ვნახო, ბიზნეს იდეა მაქვს რა. ქალაქში ეხლა რაც კი მანქანები არის, მილიარდერების რაღაც უიშვიათესები, ხო იცი, ადრე ვაგროვებდით. ე მანქანები უნდა შევაგროვოთ, ოღონდ არ უნდა ვიყიდოთ ეხლა რა თქმა უნდა, ხვდებით ალბათ რითიც. ჩვენ გარაჟში უნდა დავაფასოთ, შევღებოთ, გადავღებოთ, გადმოვღებოთ, ოღონდ გარაჟი უნდა იყოს დალუქუნე, ძმაო. და მაგ გარაჟიდან მერე წავიყვანოთ ყველა ჩვენს კუნძულზე. იმ კუნძულზე მერე დავშლით, იმიტომ რომ აქ ვერ დავშლით ახლა ფიზიკურად რა. და მერე აქ ჩამოვიტანთ იმ შეღებილ ნაწილებს და დაშლებში გავყიდით რა, ეს ბიზნესი რა, ხო ხვდებით? აი, აქედან ცალკე მილიონებს ვიშოვით და კაკრას ეგ გარაჟი აქვე არის, მოდი ბიჭებო, მან პირდაპირ მივიდეთ. აუ, რა მაგარი ფულის და ცხოვრების უნი მცემს. და ბიჭო, ხო ეხლა ამ თემას რომ მოვილებთ, წავიდეთ და სკაი ვნახოთ რა კუნძულზე უეჭველი. ნახოთ ხო ერთი რა შვება რა. არც იცის მაგ პატრონმა არაფერი. აი, ის ტიპი აქ უნდა იყოს, ესით, აი, აგერ ვინც გარაჟი დავითანხმეთ და ეს გარაჟია. აუ, აქ ბიჭო მახსოვს, მე გასაქირავებელი კომპანია მქონდა მოხდილი. რა? მე აქ ადრე ეპიზოდები რო დავიწყო, გავაქირავებდი მანქანებს და ვა, ხის. იმის მაკაცია მგონი მაიკლის და იმის რა ქვია, ჯიმის ბიძა რა. გამარჯობათ ბიჭებო, თქვენ გინდათ არა გარაჟი? დიახ, მე მინდა. ანუ ეს ტერიტორია. კი ძმა, რაღაც ის მინდოდა პატარას და ვიდენია გამეკეთებინა, მაგრამ არ გამოვიდა რა, ბიზნესმენი კაცი ვარ. ბიჭო, მე და შენ სადაც შევხედრილ ვართ, არა, ოღონდ კაი ამბავში არა. მე კაი ამბავშიც მოვიშოხედე, რომ ბოლოს ვისუდი შეხვდი, არ მახსოვს ყოველდღე ცუდი სრულები და ერთი ამბები, მაგრამ ეხლა ეს ბიზნესია, ძმაო, დავივიწყოთ ერთი თემა და აგერ მივხედოთ აგერ ამას. კაი, რამდენში ყიდი ამას? ჯერ შედის მოშირი, ნახე რა არის და ფასზე მერე დაველაპარაკ. აი, აბა წამოვერთ ბიჭებო, შევიდეთ. ვაუ. ყადაობ. მაგარია ძმაო, გეუნები. მე იარაღი რა გინდა ბიჭო? ყოველი შემთხვევისთვის. აუ ძმა, ყოველი შემთხვევა აქ რომ მოხდეს შენი იარაღი. ვერაფერში ვერ გიჩვენი ძმაო, ჩახმახის გამოკრას ვერ მოასწრებ ხელს. ისე ორ დამში მოვეკითხოთ ბებოს, ვერ გაიგებ ვერაფერს. აი ბიჭო, რას მემუქრებით ხო? კაი, წამოვიდეთ, აბა ერთი აქ ვნახოთ, აქ რაღაც მანქანების დასაყენად. ბიჭო, არა, კაი დიდი გარაჟი აქ, რამდენი მანქანა დაეტევატო? მანქანის ნაწილების დასამაგრებლები, დასახარისხებლები. რა სიტყვით ბიჭებო? მაგარია ძმაო, რა. ძმა ფასი გითხარი რა, ეხლა ნუ გამარჯეილებ რა. მოკლედ ძმაო, ამ გარაჟს მე თქვენ მოგცემთ $2 მილიონი რა. $2 მილიონი, ძვირი არ არის ხა ადგილმდებარეობიდან გამომდინარე ცენტრთან ახლოს არის. აქეთ რა ხდება? აქ გარის გასასვლელი ალბათ. აქ თავისი ბოქსები ძმაო. ზევით რა ხდება? სასადილო რამე რომე. აა, იზმენი OG რა. შენ ხო ვით გადავატრიალე. აქეთ რა არის? გეგმები და რაღაცები შეგვიძლია ჩამოვწეროთ. ბიჭო, ცუდი არ არის მომწონს, აქეთაც ოფისი თავისი კამერების ყველაფრით. რა სიტყვით აბა? ვიყიდოთ. კაი, ჩემი ძმა, მოკლედ გირიცხავთ რა ფულს რა. კაი ძმაო, აჰა ანგარიში. არა, ძმაო, კრიპტო რა. კრიპტოზე მაშინ 2,500,000. 500,000 რა ამბავია, ბიჭო? გაქეშებო პროცენტი ღირს ჩემო ძმაო. აჰა, ჯანდაბოს -2,500,000 და კარგად. კარგად აბა, კარგად ჯანდებოდი. მოკლედ მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში ჩვენი იდეები. ეხლა ჩვენ წავალთ კუნძულზე. კუნძულზე ჩასვლის ვიდეო იქნება მომდენო ვიდეოში და სკაი ნახოთ ერთი რა შვება იქ, მერე მანქანები რაღაც. გახურებული ეპიზოდები იქნება, ამიტომ მაწინ არ მოიწყენთ, მოიმარაგეთ პოპკორნი, შეიძინეთ ჩვენი მერჩი და ჩაუჯექით ჩვენს ვიდეოებს Black Mamba-ის ჰუდებთან და მაისურებთან ერთად და დალიეთ ყავა ან ჩაი Black Mamba-ის ჭიქით და გადაიხადეთ ავტობუსის ბილეთი Black Mamba-ის ქარტით ის. ბარათასაკროვები იყიდეთ, დააკარეთ და Black Mamba-ის ქარტი არა.